სოფლიოში დღეს სამწუხაროდ 70 მილიონზე მეტი იძულებით გადაადგილებული პირია. Კიდევ უფრო სამწუხაროდ მათ 9000-ზე მეტი ბავშვი და მოზარდია. Ძალიან ადვილი წარმოსადგენია თუ რა სირთულეებს გამოექცნენ ისინი ყოველდღიური შიმშილი, შეჭირვება, ომი, შიში, ბავშვად ყოფნის ვერ განცდა და შესაბამისად სხვადასხვა ქვეყნებში დღეს ისინი მაინც მეორად ადამიანებად არიან. აღქმულები. Უმეტეს შემთხვევაში ლტოლვილებს არ აქვთ სრულფასოვანი განათლების მიღების უფლება, მაგალითად 4 მილიონზე მეტი ბავშვი სკოლაშიც კი ვერ დადის. Ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ისინი ისეთივე ჩვეულებრივი წევრები არიან საზოგადოებისა, როგორც თითოეული ჩვენგანი და ამ განცდას ქმედებაც უნდა დაურთოთ თან და რეალურად უნდა მოახდინოთ მათი ინტეგრაცია ჩვენს რეალობაში. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ შევახსენოთ ერთმანეთს, რომ ტოლვილად ყოფნა მათი არჩევანი არ არის. ყოველდღურად 35000 ადამიანი იძულებული ხდება გამოექცეს ომს, ძალადობას, დატოვოს საკუთარი სახლი, ქვეყანა. ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ტოლვილთა უმრავლესობა ბავშვია, რომელსაც დაკარგული აქვს მომავლის იმედი. ამიტომ ჩვენ მათ ეს იმედი უნდა დაუბრუნოთ, სკოლაში სწავლით, სპორტული აქტივობების ჩართვით, რათა მათ გამოამჟღავნოთ თავისი ნიჭი. გვახსოვდეს, რომ ტოლვილად ყოფნა მათი არჩევანი არ არის. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დღეს მსოფლიოში ლტოლვილთა ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. 71 მილიონი ადამიანი, რომელთაგან 9000-ზე მეტი ბოზარდი და ბავშვია გამოექცა ომს, შიშს, ძალადობას, შიმშილს. ისინი იძულებული გახდნენ დაეტოვებინათ თავიანთი სახლი, ქვეყანა და ახალი ცხოვრების დასაწყებად ებრძოლათ. მათ ისევე როგორც ჩვენ შვილებს და ჩვენ ყველას უფლება აქვთ იცხოვრონ თავისუფალ მშვიდობიან ქვეყანაში. Კონდეთ სამუშაო, ისწავლონ, იშრომონ და რაც თავარია, მშვიდობიანი მომავლის იმედი კონდეთ. ამაში ჩვენი თანადგომა ჭირდებათ. ომი და ლტოლვილად ყოფნა მათი არჩევანი არ არის. სამწუხაროდ მსოფლიოში დღეს შეიარაღებული კონფლიქტების, ომების, დაპირისპირებების გამო თითქმის 71 მილიონი ადამიანი დარჩა უსახლკაროდ. ახლობლების და თავისი ქვეყნის გარეშე. ყველაზე მძიმე კი ის არის, რომ ამ ადამიანების 9000-ზე მეტი არიან ბავშვები. უდიდესი შრომა საჭირო იმისთვის, რომ დაიმკვიდრო ახალ ქვეყანაში შენი ადგილი და ახალი საცხოვრებელი პირობები შეიქმნა. აი სწორედ აქ არის ჩვენი დახმარების, თქვენი დახმარების აუცილებლობა. ჩვენ ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ტოლვილად ყოფნა ეს არ არის არჩევანი.